და კარგი არა მე ქობიშვილი არც მოიგებზე მოედნი სენტრში უკვე მე რა ძალიან კარგი და სუფთა თამაშობს და ის უთამაშებლობას არ ეტყობა და რამდენი ხანია არ უთამაშია აბა ვიბრძოლოთ ამბურზე გაგუავიწროთ აბა ეს ერთზე მეკარეს და და გოლი დიორგიანის გოლ გასცა საქართველოს ნაკრებმა ანგარიში აი ესე შანსი მიიღო ჩვენმა ბიჭებმა მიიღეს და გიორგი გაგუამ დაასრულა ყველაფერი. საოცრება. ბრავო ბიჭები, ბრავო. აი ესე გაგუა, ოჩა გიორგი. როგორ მოუგო ფიზიკური ორთაბრძოლა ის ნახე და ურთულეს მარცხენა ფეხით აუღებელი ნახე საიდან დაიწყო ყველაფერი. ციტაიშვილის პასი იყო ეს და ნახე, კი შეიძლება რაღაც კონტაქტი იყო, მაგრამ საჯმა გაატარა და აუღებელი. მარცხენათი ნახე.